Პოლიტიკური პარტიები ცესკოს წინააღმდეგ საქალაქო სასამართლოში ბლოკის მრეწველები ჩვენი სამშობლოს სარჩელის განხილვა მიმდინარეობს. სარჩევნო ბლოკი რეგისტრაციიდან მოხსნის შესახებ ცესკოს გადაწყვეტილებას ასაჩივრებს და ცდილობს სასამართლოს გზით დაიბრუნოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება. პარტიის აქტივისტები სასამართლოს გადაწყვეტილებას საქალაქო სასამართლოს ეზოში ელოდებიან. პროცესი აქციის ფონზე მიმდინარეობს. მრეწველების ერთ-ერთი ლიდერის ზურაბ ტყემალაძის განცხადებით, მათ სასამართლოს წარუდგინეს არაერთი დამადასტურებელი დოკუმენტი იმისა, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება კანონსაწინააღმდეგოა. ცესკოში განმარტავენ, რომ პოლიტიკური გაერთიანების რეგისტრაციიდან მოხსნა პროცედურების დარღვევის გამო მოხდა. წარმოუდგინეთ უამრავი დოკუმენტები, რომ გაყალბებული იყო ეს ყველაფერი, რომ ჩვენი ჩაბარებული 5 საათზე და 24 წუთზე დოკუმენტი მიღებულია, ხელმოწერილია მთელი კომისიის მიერ. ამოწმებულია და მერე გამოჩნდა თურმე, რომ ვიღაცამ გააქრო ის ჩვენი დოკუმენტები. ამას პრაქტიკულად თვითონაც აღიარებენ, ვერ მალავენ. ვერცერთი მოსამართლე ვერ გაბედავს, რომ ამდენი დოკუმენტების და ამდენი ასალების ჩვენების მერე გაბედოს და რაიმე სხვა გადაწყვეტილება გამოიტანოს. ის რომ საარჩევნო ბლოკმა საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ წარუდგინა პარტიული სია, აღნიშნული შესაბამისად ცესკოს თავმჯდომარე სხვაგან გარგულებას ელემენტარულად ვერ გამოსცემდა. ჩვენ წარდგენილი მტკიცებულებებს, რა თქმა უნდა, სასამართლო პროცესზე დავიწევთ და ვეცდებით, რომ ბოლომდის დაუმტკიცოთ სასამართლოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიის მიერ გამოცემული სამართლებრივი აქტის კანონშესაბამისობა.